ეხლა გამოვცვალეთ ფეჩის ჩამრთველი, რომელიც უკლებს და იმას შვება. ეს ხდება აქ. Opel Astra G2 სად აქვს საჰაერო ფილტრი ამ დედა ფეთქ რო გინდა ვერ შეცვლი დედა მოტყუ როგორ იმათ არის. აი ეს რო გინდოდე შეცვლი. ის სად უყენია რაც გამოცვალე ზღარბი. ზღარბი აი ამის უკან აყენია იქ. აი ფილტრი უნდა გამოიღო, კაროჩე, რომ ზღარბი რომ მოხსნა რა შიგნით. პირდაპირ ძვრება მაღლა. აი საა ზღარბი, აი. ეს არის ზღარბი, რომელიც გადაიწვა და რომელიც შეგიძლია რომ გადაიწובה, აი ეგრე პირდაპირ ზევით მიაწვე, არაფერი კვილი არა აქვს. ამოვა მაღლა და მოხსნი ჩვეულებრივ აქედან გამოიღებ და ახლა ჩასვამ. აქ კიდე ვენტილატორი. ხო ისა. ეს ვერ დაადგინე მაინც რა არის? ეს არაფრის არ არის. რაღაც ისა უნდა იყოს. ის რო არის ალბათ. აქ ხო ის ხო ეყენაო? ხო. იმისა. და აგ ფეჩიც ისა თითო შემსული ჰაერის ფილტრი სად უყენია უყოლე Opel Astra-ს. აჰა, რა პროვოდები უყენია რა აი აქ ყველაფერი აქ. ამით დაიხურება ესო. აქ გამიცვლა რაღაც ისა ფილტრის შეცვლა და ამით პრობლემა გაქვთ ფეჩის მიმართ შეგიძლია და ეგ ტვინი არის ეგ. რისა? კომპიუტერი. მართლაო? რა ბანძი კომპიუტერი უყენია რა? ე. როგორ უყენე იქ დამავიწყე. აუ რა. ეს აქედან ეს გაკეთე და ესეც ამოყრილია მთელი ყველაფერი სისტემა, როგორ და ეს აქეთ. და.